უცხოეთის ამბებებით, რომ გაპრეზიდენტების შემთხვევაში ირანს ომით ემუქრება. პრეზიდენტობის რესპუბლიკელი კანდიდატი სამხედრო ოპერაციას იმ შემთხვევაში დაიწყებს, თუ ირანის ბირთვულ სახელმწიფოდ გარდაქმნის რეალური საფრთხე შეიქმნება. ამ შესახებ რომნიმ განცხადება CBS-თან ეთერში გააკეთა. მასაჩუსეტის ყოფილი გუბერნატორი დარწმუნებულია, რომ თეთრ სახლში მოსვლის შემთხვევაში სამხედრო ძალის გამოსაყვანებლად კონგრესის ნებართვა არ დასჭირდება, რადგანაც პრეზიდენტს ამის უფლებამოსილება თავად აქვს. საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ეგვიპტეში დაძაბულობა მატულობს. ოფიციალური შედეგი 5 შაბათს გახდება ცნობილი. მანამდე მუსლიმანი ძმების პარტიამ არჩევნებში თავი გამარჯვებულად გამოაცხადა. მოჰამედ მორსის საარჩევნო შტაბმა ზეიმი დაიწყო, მაგრამ მორსის მეტოქე ჰოსნი მუბარაკის უკანასკნელი პრემიერ-მინისტრი აჰმედ შაფიკი დამარცხებას არ აღიარებს. ქაიროში ტაჰრირის მოედანზე მორსის მხარდამჭერები ჯერ კიდევ გამოუცხადებელ გამარჯვებაზე იყო. ეგვიპტელი ხალხი დღეს ბედნიერია. ხალხისთვის რევოლუციის შედეგების მოპარვას ცდილობდნენ. სამხედრო საბჭომ გასულკვირას რამდენიმე დეკრეტი გამოსცა. ისინი ძალაუფლების უზურპაციას შეეცადნენ, მაგრამ ახლა ახალი პრეზიდენტის პირობებში ეს აღარ მოხდება. საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის შედეგები ოფიციალურად ორ დღეში გახდება ცნობილი. თუმცა მანამდე მუსლიმანი ძმები საკუთარ მონაცემებს აქვეყნებენ, რომლის მიხედვითაც პარტიის კანდიდატმა მოჰამედ მორსმა ხმების 52% მიიღო. კონკურენტმა აჰმედ შაფიკმა კი 50. ექს-პრეზიდენტის მთავრობის წევრი მეტოქეს არჩევნების შედეგის მიტაცებაში ადანაშაულებს. მიუმართავ მთელ ეგვიპტეს და ყველა ეგვიპტელს დიდ მადლობას მუხდი ყველას, რევოლუციონერებს და ახალგაზრდებს, მათ ვისაც ეგვიპტე უყვარს. ღვთისნებით ჩვენ გავერთიანდებით უკეთესი მომავლის, თავისუფლების, ერთობისა და დემოკრატიისთვის. ეგვიპტეში ახალი ერა იწყება. ეგვიპტეში ყველას თანასწორი უფლება აქვს, ქრისტიანსაც და მუსულმანსაც. მორსის განცხადების შემდეგ პალესტინური ორგანიზაცია ჰამასი ერთ-ერთი პირველი იყო, რომელიც ოფიციალური შედეგების გამოცხადებას არ დაელოდა და მუსლიმანთა საძმოს არჩევნებში გამარჯვება მიუღია. პალესტინელი ხალხის სახელით ეგვიპტეს გამარჯვებას ულოცავთ. წარმატებული რევოლუციის შემდეგ არჩევნებმაც ტრიუმფით ჩაიარა. ეს დემოკრატიის წარმატება. იმედი გვაქვს ეგვიპტე სტაბილური და დაცული იქნება. 60 წლის მუჰამედ მორსის კალიფორნიის უნივერსიტეტი აქვს დამთავრებული და შეერთებულ შტატებში ასწავლიდა. პროფესიით ინჟინერი მუსლიმანი ძმების პარტიას 1991 წელს შეუერთდა. პარტია ჰოსნი მუბარაკის ეპოქის დროს იდევნებოდა და პოლიტიკურ ასპარეზზე შარშან რევოლუციის დროს დაბრუნდა. საპრეზიდენტის საპარლამენტო არჩევნებში ახალი დემოკრატების გამარჯვება ევროპულ და აზიურ საფონდო ბირჟებზე დადებითად აისახა. შედეგების გამოცხადებისთანავე ფრანკფურტის, პარიზისა და ჰონგ-კონგის ბირჟებზე სხვადასხვა პროდუქციაზე ინდექსებმა მოიმატა და ევროს კურსი გამყარდა. ახალი დემოკრატიული პარტია ევროკავშირის წინაშე აღებული ვალდებულების შესრულების მომხრე, რასაც ეწინააღმდეგება მეორე ადგილზე გასული პარტია სირიზა. არჩევნების შედეგი ევროპის ბაზრებისთვის უდიდესი შვებაა. დილიდან ბირჟებზე საკმაოდ მაღალი მონაცემები დაფიქსირდა. ამ კვირაში ჩვენი ყურადღება საბერძნეთისკენ არის მიპყრობილი. ახლა გადაწყდება მოახერხებს თუ არა გამარჯვებული პარტია კოალიციის ფორმირებას. რუსული ბაზის მხარდასაჭერად მოსკოვის სირიაში საბრძოლო სადესანტო ხომალდებს გზავნის. რეგიონში თავისი ინტერესების დასაცავად საჭიროების შემთხვევაში კრემლი ძალასაც გამოიყენებს. ინფორმაციას რუსეთის თავდაცვის სამინისტროს თანამშრომელი ანონიმურად ავრცელებს. სააგენტო ინტერფაქსისთვის მიცემულ ინტერვიუში ჩინოვნიკი აცხადებს, რომ რუსი სამხედროები შავი ზღვის ფლოტის ხომალდებით სირიის საპორტო ქალაქ ტარტუსის მიმართულებით დაიძრნენ. ვერსალის სასახლე თანამედროვე ხელოვნების გამოფენას მასპინძლობს. პორტუგალიელმა ჯუანა ვასკონსელოსმა სასახლის უძველეს კედლებში თანამედროვე ნივთებისაგან დამზადებული ნიმუშები გამოფინა. 41 წლის ხელოვანი პირველი ქალია, ვინც საფრანგეთის ცნობილ სასახლეში ეს პროექტი განახორციელა. ვერსალის სასახლეში დამთვალიერებელს უჩვეულო და ამასთანავე ორიგინალური სანახაობა ელის. სარკეები ან დარბაზს უჟანგავი ფოლადის ქვაბებისგან დამზადებული მაღალქუსლიანი ფეხსაც წმის ეს უზარმაზარი ნაკეთობა ამშვენებს. გვერდით დარბაზში კი თვალს ჭრის ერთჯერადი ჩანგლებისგან შეკრული დიდი ზომის წითელი გული. ცნობილი ფრანგული სასახლე თანამედროვე ხელოვნების გამოფენას მასპინძლობს. როგორც ხელოვანმა ვიფიქრე, რომ ვერსალის გასაცოცხლებლად თანამედროვე ხელოვნების ნიმუშები უნდა შემოგვეტანა. ამით კი გვეჩვენებინა, რომ ამ კედლებში არა მარტო ძველ, არამედ თანამედროვე საკითხებზეც შეიძლება საუბარი. დედოფალ მარი ანტუანეტას საძინებელ ოთახში პორტუგალიელმა ხელოვანმა ვარდისფერი ბუმბულითა და სვაროვსკის თულებით მორთული ბერტფრენი გამოფინა. როდესაც ამ ვერტფრენზე მუშაობდი, არა მხოლოდ მარი ანტუანეტაზე, არამედ ყველა იმ ქალბატონზე ვფიქრობდი, ვისაც ამ სასახლეში უცხოვრია, შვილები გაუზრდია. ეს ყველაფერი მათ პატივსაცემად გაკეთდა. თანამედროვე ხელოვნების ნიმუშების სასახლის ბახსაც ამშვენებს. Გამოფენა ვერსალის სასახლეში სექტემბრის ბოლომდე გაგრძელდება. Ოლიმპიური ჩირაღნით მსვლელობა დღეს რამდენიმე წუთით შეჩერდა. 25 წლის ბრიტანელმა დევიდ სტეითმა მარათონის დროს მოულოდნელად სირბილი შეწყვიტა და თავის რჩეულს ხელი სთხოვა. დადებითი პასუხის შემდეგ კი მარათონი გააგრძელა. საბერძნეთიდან ბრიტანეთში ჩასული ოლიმპიური ჩირაღდანი 13000 კილომეტრს გაევლის ოლიმპიური ცეცხლი ლონდონში 27 ივლისს ოლიმპიადის სტადიონზე დაინთება.